ნუ რაფრის შეგეშინდებათ, რადგან დღეს ჩემი შოუს სტუმრები არიან ყველაზე ძლიერი მამაკაცი და გოგონა, ჰალკი და მსოფლიო ჩემპიონი ნინო ძელაშვილი, მეგობრებო, შეეგებე. მოგესალმებით. როგორ ახართ, აბა? დაშვებით. მადლობა. თქვენ როგორ ახართ? როგორც ყველა. როგორც ყველა. ანუ ისე რა. არა, ნინომ კარგათო? კარგათ ხო? ო, კარგა, შესანიშნავი. ესე იგი შენ ისე როგორც ყველა არ არის. არ ახართ. ხო. ცდილობ. ხომ არ შეგაშინოთ ცოტა ისე ამ COVID-19-მა? აა, სიშით არა, მაგრამ რაღაც ცოტა ფსიქოლოგიურად. ფსიქოლოგიურად იმოქმედა, ხო, დაიძგუნებოდი, ყველა ეგრია, მაგრამ მაინც ეჩევი მე ასე თუ ისე. ხში ის რა შეგაშინებს COVID-19-ს, რომ COVID-19 რო იყოს, რა რა უნდა გიქნას. კარგი, თქვენ ისდებათ ის. ლევან ბატონო, გადავალ ნინოსთან შეკითხვით. ხომ არ გეწყინებათ? მადლობა. აი ხარ. ნინო, სამბოში სოფლიოს ორგზის ჩემპიონი ხარ? ახალგაზრდებში, ვარგაცრავად და დიდებში. ახალგაზრდებში, ნუ მაგრამ ორჯერ და ევროპის ორგზის. კი ბატონო. აა, ხო და ფეთქებადი ხასიათი ხომ არ გაქვს? მაინც რო ვიცოდე ისე თორე კი არაფერი. კი, ხო? დიახ. ანუ სხვა გადარჩენილია გელა დღეს თუ არ არის, თორე რაღაცას იწყება, აი გაფეთქებოდა და მერე გენა ხარ ჩვენ სეირი. ხო და წავიკითხე ამასი, რომ ჩოგბურთელობა გინდოდა, ეგეც დიახ, დიახ, ოცნებობდი. მე რატომ განებე თავი, ანუ რატო გადაიფიქრე? ძვირს ამონება იყო და ანუ ჩემო ჯახმა ვერ გაქაჩა ესე თქვა რა, ანუ შესაბამისად ვერ გასაგებია და მერე უფრო და ეს რამ გადაგაწყვეტინა. სახში ტენის მოვარჯიშებდა მამაჩემი, თუმცა ჩოგბურთის ის ქონდა მოედანი სახში და ყოველთვის მათამაშებდა ხოლმე, მაგრამ ერთი სამი ჩოგანი რომ შემოგატყდა ხელში, მერე მივხვდი რომ ცოტა ძვირიანი სპორტი იყო და არ ღირდა გაგძელება. სპორტის მინისტრმა გითხრა ნინო რომ ჭიდაობა არა, მაგრამ ცეკვა უნდა გაქვს დასახვეწიო. კი, ნამდვილად. ხო და რაკენი მერე 1-2 თვე სუხიშვილებში ხომ არ ჭიდაობდი მაგის მერე? არა ხო? ისე ცეკვა ყველა ესე თქვა გამარჯვების მერე ცეკვავ ხო? ეგ ხო ყველა მისი და ერთი ბოლო შეჯიბრი არ ვიცეკვე, იმიტომ რომ რაღაც უკმაყოფილობა მქონდა ჩემ თავთან და შესაბამისად ხალხმა ძალიან ისეთი რეაქცია გამოხატა, რომ რატო არ ეცეკვეო და გამოასწორებ შემდეგ შემდეგ. აი ვირუსი რატო მოვიდა? რატო მოვიდა? რო არ ეცეკვა. რო არ ეცეკვა, ჰო. აი შეიძლება. ეგეც არის. ეგეც არის რაღაც. ხო და ნახე, რატო გიხარი ეცი შენი ცეკვა? ეხ მოგებას ისაც მიჩეული ვარ ჩვენგან არ გვიკვირს და ის ცეკვა კაია, რო ცეკვა ხოლმე ველოდებით მაგას და ტიმპიტაურ და ტიმპიტაურ და მოგება ეხა შენთვის ჩაულებრივი ამბავია რა. აა შენ ერთადერთი შემთხვევა მეგონა, ნუ ერთადერთი არა, მაგრამ შენ ნამდვილად შეგიძლია რომ თქვა რომ კაცები სუსტი სქესის წარმომადგენლები არიან, აი ნამდვილად რა. აი როცა ეხა ძლიერი მამაკაცი გიზდის გვერდზე ცოტა არასწორი იქნება, იმიტომ რომ ყავს, იმიტომ რომ ქართველებიც არიან ძლიერი მამაკაცები და შესაბამისად ოჯახის წევრებიც ყავს, იმიტომ რომ მე საერთოდ ვერ ვიქნებოდი ძლიერი და მაგას არ ვიტყვი, მაგრამ სამწუხაროდ არიან სუსტებიც. კი. ჩემზე ვთქვი ლევან, ჩემზე. მე ვიგულისხმე საკუთარი თავი, შენჟინი. აა მე ვთქვი. არაფერი. არაუცებ ვიფიქრე. არა, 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 არაფერი არ ვიფიქრე. მე ვარ, მე ჩემზე ვთქვი, შენ არაფერ შუაში ხარ. ჩირიმე რა. აი ხო ახსენე რომ ისო ძლიერი მამაკაცები მყავს ოჯახშიცო ხო? ანუ ვიცი რომ სპორტული ოჯახი გაქვს ესო. ხო და ესე იგი შენც შესაბამისად ისეთი ძლიერ და მაღალ მამაკაცს უნდა გაყვეცოლათ, უნდა გათხოვდე არა ესე ძლიერზე, ა? გავაცნო. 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 არა და მე შენ გიყურებდი ახლა ძლიერი მაღალი ესე გაგში. აა მე სუსტი ვარ, ვიდი მაგ ესე თორე. კამერები გასული გიზრდის. ნინო, კომპლიმენტებს ხშირად თუ გეუბნებიან? კი, მე უბრალოა ხოლმე. კი, ხან შვარცნეგერი ხარ, ხან ნადირი ხარ და შესაბამისად ლადიატორიო და ეს მეუბნებია რა დინოზავრი და ნუ დინოზავრის ერთ-ერთი სახეობაა, რომელიც გადაშენების პირას აღწევი და ნუ შესაბამისად მადლობელი ვარ ხოლმე, რას მეც მადლობას ვეუბნები ხოლმე გულით. გულმოს რა მაგარი კომპლიმენტია რა, დინოზავრი. დინოზავრი ხარ ცირფას. რა ნაირი კომპლიმენტია. მას სადაშორის უფრო მეტი გეტყოდა კომპლიმენტს, რო იცოდე, რომ ეშინია ჩენი. მაგალითად მე გეტყოდი კომპლიმენტს, მაგრამ მეშინია რამე არ თქვა სიცულელე და რამ რაღაც არ დავრჩე ისე. აი ძალიან ლამაზია. აი ჭკვიანი ბიჭი ხარ, სხვა დაშორ ძალიან ძალიან ჭკვიანი. დო ასია და ვინა. ეს ძალიან ლამაზია. ოი, ნახე. მადლობა. არ შე, ვისაც არ ეშინია შენი, იმან შეგაქო და გითხრა კომპლიმენტი. გამიკვირდა ცოტა ესეთი კომპლიმენტი და. ნინო. ვაღა დინოზავრი ხარ.
ვარ და ეგ უბრალოდ სხვანაირი კომპლიმენტი უნდა ხა ისედაც ხო არა არა შენ არ მეუნდა შენ ჩემი აზრით ძალიან ცუდი ადამიანებს არ ვიტყვი მაგრამ აი ცუდად გამოხატავდნენ თავის საქმეს რომ ძალიან ლამაზი როგორ ნახარ მინდა გითხრა და სულაც არ გავხარ დინოზავრს დინოზავრს გავს გელა არ გინახავს შენ უბრალოდ და კარა თორე ოღონდ პატარა დინოზავრები შვილი დინოზავრები სანამ გაიზრდებიან ეგ არის თორე შენ ხარ ძალიან ლამაზი მადლობა და ყველა ნუ შეგეშინდება თუ ხარით პირდაპირ. ეხა ლევანს თუ არ დაველაპარაკე, ჰალკად გადაიქცევა და მიუბრუნდი. არი კი ბატონო. ჰალკ. ლევანს რატომ გეძახიან? რა, ბავშვობა შეგრე დამარხეს. ბავშვობაში დაგარქვეს ლევანი და 3 წლის მერე ჰალკს გეძახიან. ხო. ხო? რაშობით ახლა მკლავჭიდელები მომიყევი, ანუ დისტანციურად ხომ არ უწევთ ერთმანეთს ხელს? ონლაინ გადაწევები გვაქვს რა. ონლაინ გადაწევები? სად Skype-ში თუ? ხო რა, Skype-ი და WhatsApp-ი. Zoom-ი და Zoom-ში. მე მგონი ეგ ერთადერთი შანსია ახლა შენი მოწინააღმდეგების რომ გადაგიწიონ ონლაინში არა, იმიტომ რომ რეალურად ისე. შეხოთ შორის 1-2 ის სხვათა წავაგე და რაღაც. ხო, ინტერნეტმა გაგიჭედა თუ რატო? დანუსნაურია. 5 გზის სოფლიო ჩემპიონი ხარ და 4 გზის ევროპის. არა. არა? მეტი. რა მეტი? 7 ევროპა და 6 7 სოფლიო და 6 ევროპა. 7 სოფლიო. 7 სოფლიო და 6 ევროპა? ხო, ეს არა მოვიდოდი, მოვიდეკიდე ოქრო. ო შენ ყოველ 10 წუთში წვი და ხსნი რეკორდებს და ვერ ვასწრებთ მასე ბეჭდას ფიზიკურად, რომ ანუ 7 სოფლიო და 6 გზის ევროპა. ვა. სხვა რითი ერთობი კიდე. დაიც. წარმოიდგინეთ ახლა ნახე გიყურებთ აი ორთავეს და ერთმანეთი რო შეყვარებოდათ. წარმოიდგინეთ ვერც ბოროტი ძალა მოგერეოდათ და ვერც კეთილი რა ძალა უნდა მოგერიოთ ახლა თქვენ და კორონა. ვერც კორონა ხო საერთოდ რა მოსატანია, ა? კორონა მე ხა უამრავი რეგულაცია შემოიღო ის რომ პირბადეებით უნდა ვიაროთ სადეზინფექციო ხსნარები როგორ ავართ ამათთან ვიცავთ შეულებროთ რეგულაციებს ვერ მეგობრობ აი ბადესთან მე მაგალითად მაგრამ რავი არ მიყვარს ვერ სუნთქავ ვერ სუნთქავ მაგრამ ნუ გიწევს ახლა მაინც ხანდახან ხო ალბათ ახლა სახში არა რა თქმა უნდა დავდივარ ყოველთვის ვიცავ წესებს წესებს ვიცავ ლევან შენ მე ვერ ვიცავ რატო ის პირბადე არ მწდება რა იმანო დაჭirdeva, ვერ მითხარი გათხოვებდი. ხელსაწყოსაც ვერ ვიცი. რატო? არ გეტევა? ხო. ანუ პირბადეს ვერ იკეთებ, არ უწდება და ხელსაწყოსს ვერ იკეთებ, იმიტომ რომ არ გეტევა. თან ვერც გეუნებიან ვერაფერს. რას გეტყვიან? ხო, მაღაზიაში შევდივარ და ის დაცვა მეგზავნება ხოლმე. აა, ის მინდა და რა. ერთი ადამიანია მოსული. ეხა თქვენ გიყართ ყველაზე ძლიერები სოფლიოშიც საქართველოსში შესაბამისად მაგრამ ეს ამბობს რომ მე ვარო ყველაზე ძლიერიო რა და საინტერესოა შემოვა თუ არ იქნებით წინააღმდეგი ერთ რაუნდა ვინ არის კაცი ახა ვარ ხალი ახა და კიდე რა ხო სხვა არსებობს კიდე მე სამ აი აა ვა ვა ბაკავიტები ახეთ ხელები ხელები ესე რატო გქვს ივარჯიშე ბაკავა ხო იღლიები მაგ გამომწვარი მოჭედა ვარ კლავჭიდენი ხარ სულ ყველაფერი ვარ ჩემონირო ჩემო დაიგო მიცნო ბაკაშე და ნუ თამაშობითო არ მიცნო ოლიმპიური ოქროს ფლობელი 4 გზის მსოფლიო ჩემპიონი 8 გზის ევროპის ჩემპიონი ძლევოსნობაში ესა ლაშატა ლახაძე და მე იმერელი კაცი ვარ პადიოსანი ჯიბესაზე თუ გაინტერესებს სასიამოვნო გიგეთებობთ ეს ბატონო და ბუდები ძალა. გამომიძიგო, სალამე შემევიდოდი, ამა ზედმედი ხარ უკადრებიათ რამე შენთვის. არა. ვა. თედა გაგახარებს მერტი არა მე ვისუთქი. მიხარ, ვინ გაგვეცანი ახლა? მე ვარ ვიტო მას არ ეცნობი, შენ ოლიმპიურ პრესტას და მე ვარ მასტერ სპორტი, ყველა სპორტში მაქვს მე წარმატებაზე მიხსეული. ვარჯიშო, მე ოდითგან ვარჯიშო. შემო ლევანი, ჩემო ძამიკო, დავდივარ ვარჯიშო, მაგრამ ბიჭო ეს იმერული კილო, ვერ მევიშორე მაინც ნა. ვარის, ეს ვარჯიშო აქვს. ეს ნახე საჭუბრად ვარ, მოსულ, შენ ამგეს რა უნდა, ჯაბოვიჩი რა თუ არ გაგახსენდა. ეს გადამიწევს მე ხელს. ეს გადამიწევს, მე ლევანია გადამიწევს. მოდი და თუ მაგარი ყარ და გადაუწია ხელი. ან ეს გადამიწევს, ხეს ეს ეს კაიჯაზია. შენ რას გადამიწევ ბიჭო მე ხელს? მე. ხო, შენ წელა ვერაბე. შენ რა უნდა მე? მარა ცოდვა გამხელილი ჯობია, მაბადიებს ყველა რომ მე ბავშვობაში გაბუ ჩემი ნინო მომწონდა. მარა სათქო და ხა ორი თავი მქონდა ამისთვის რომ ეს ხო მომწონდა.
ხო დამლეწავდა მიგო. მახსოვს, მახსოვს. ხო გახსოვს, მიგო. მაში თუ გახსოვს, ის გაიხსენე, შე ხო გახსოვს? კი მომერი და მაშინ გასო მანდილოსანი ხარ მაინც სპარინგში რო გამოგიწვიე გახსოვს? კი მახსოვს. ხო მე რე მოუყევი ხალხს მე არ მახსოვს საავადმყოფოში გამეღვიძა. მოუყევი ხარ. თუ ესეთი მაგარი ხარ, მოდი და აი ლევანს ხელი გადაუწიე. ვიგი ლევანს გადაუწიე, ვიგი ხელი დოუფინებელი. რა ხელი კონდეს კაც პატარა ხარ სოფლიო ჩემპიონების სტატუსი. აა ყველა რა უნდა ლევანს ხელი. მე ლევანს შენ აი გახსოვს მე და შე დარბაჩო ვინი იყო ის ხადაძე იგი კლავჯინელი დაგდებული ვარ ის საკუთარ თავსაც ვებძვი ხოლმე რა ამა შეგაერე წეიგო წეიგო ვიჯო შეგაერე რა მოდი ხა წეიგო აა მოდი აა წეიგო არა მაინც არ მოვაგები საკუთარ თავსაც ხო ბავშვობაში ჩემო გიორგი ჩემო ძამიკო სკოლა ამათ მაახსენეთ მეც დავდიოდი სკოლაში კარატეზე და მასწავლებელი ზუყნე მე ვა კარატე ის კარატის არა გოგო ბიოლოგიის ნიშნიდან ებეთქვა კარატე შავი კამრის ფლობელი ვარ, ძმები დანის ფლობელი ვარ, თმა მაგას ვერ მეორე ვარ. შავი კამრის ფლობელი რო არ ხარ? რა ასავლა შავი კამარ რო არ მქონდეს ხოჩამძრობა ნინო შარვალი რა ასავლა. შავი კამარი, ა, რაცო. შავი კამარი ვარ. სხვათა შორის გამო ბიძია შენახა ისეთი ბიჯი ხარ, რაღაცა ცეთი ხარ და იმერელი ხარ, ჩემსავი და მაგარა შენ მაინც აკრებილი გქონდეს სახანძრო, სასრაფო, სამაშველო. რა ვიცი, მე მგონი მე ლაპარაკობ და რამე არ დამოუარო თამა თუ გასაგვარა. გაბუჩი, მომისვენე, რა გაიგო ეს რო იცინის. მომისვენე, გაბუჩი. ჩემთან ის ყვიდო და მე სადი იყო, ესე ლევასაკი და ქული და სადი იყო, მაგრამ როზელაშვილი რეგერი. მე რო ბაღდაჩი პირველი გავხსენი ავტოსკოლა. ავტოსკოლა თუ სპორტსკოლა? ერთი. რატო არ ვიცით ვინ ხარ ისე კარგად ცნობა? არიცი, აქ არ ამბობ, ფართო საზოგადოებაში თუ არა, კლასელები ვიყავით და ხალხი. ხო. ავტოსკოლა თუ სპორტსკოლა? ერთი, ახა მაგიდა სკოლაზე და ერთი წყვეზე ნუ გამომეგიდე, ბაღდაჩი სკოლა, ავტოსკოლა, სპორტსკოლა, ლიცეუმი, სტომატოლოგია ყველა ერთია, მან. კაი, მომისმინე, რა გამოცდილება გაქვს? გაქვს, ახლა გითხარ. რა გამოცდილება მაქვს? გაბო ბიძია და 2018 წელს მე ავაჟღერე საქართველოს ჰიმნ 2008 წელს 18 წელს რასახეობაში ჭიდაობაში მოიცა მან იაპონია არ გახდა ჩემპიონი იაპონია გახდა ჩემპიონი მაგრამ იმ მაგნიტაფონთან მე ვიჯექი და რაც მიდა ის ჩავდო ჩემი ხათია სამწმლო ყვირო და ხალხი 2010 წელს გეთქვი 300 მეჭირა მე ხელში 2010 წელს არიცი სპარტოს საზოგადოება შეჯიბრი მოიგე შეჯიბრი კი არ მოიგე მიმტალათ ვიყავ იმ პერიოდში და ამაზე მეც ვიყავ ამაზე საზოგადოება ბოლოკი დავდიოდი ასე აი გაბუჩია ბიჭო ცოტა რაღაცას გეეცარი თუ არა ასე არ გამო 5 ჯერ გაბუ ბიძია 5 ჯერ ვარ გეხუთი მე ბაღდათის ჩემპიონი მარა იმას არ მაძლევენ ლევან საერთაშორისო პასპორტი არა შეიძლება სოფლიო ჩემპიონის გარდა არ მიშო რა არ მომისმინე რა გამოცდილება გაქვს რა გამოც რა მაგვიო გამოცდილება თუ გაქვს სამჯერ ყვარ შეოჯახაშერებულო ლიპარტერიას ტრაკი დანაბერტყებით ეს და მედი გამოცდილება აი მედი გამოცდილება აი ყველაზე დიდ წარმატება სად მიაღწია ო ეგ მახსენდა რაღაც ყველა დიდ წარმატებას მიაღწია იმაში გადაფხიკე და მოიგეში მე ვიგე მეორე ბილეთი ეგ იყო ჩემი ყველა დიდი წარმატება ხან ვერ მოიგეთ ვიტომ რომ ვერ ხარ დაია ჩემ დონეზე და ტელევიზორში აფიშირება გიგი ყვართ ორივეს ეს ნამდვილი სპორტსმენები დაჩაგრულები ვარ სულ დარბაში ვარ სამსალი აღარ წამოსაჯდო ოქროს მედალი მაქვს მე შეჯიბრებიდან წამოღებული, მაგრამ სამი წელი ვიჯექ, მე სხვისი იყო და გამომეკიდე. გამო, ამიტომ არ შემერგო. ასაგებია. მე კიდე რაში ვარ იცი მსოფლიო ჩვენ აძგეგონებათ, ეს სპორტის სახეობა გაგებული. მე ვარ მსოფლიო ჩემპიონი დიშულების ფიცებაში. დიშულებს ფიცა ვარ თუთხუის გეუბნებოდი. არ დაძგეუბნებ. აი, ერთი წამი ხარ, ასე ვარ მე. რაღაცა, აა ეს არ მომწოს მე. რაღაცა მე მგონი ამას ეპრანჭებოდა ეგ მე თავიდანვე რო შემევედი ხოლმე მე ვარ ჩვენ სპორტფელა უნდა გევიტანო სამი გარკვე თუ ვაშკაცი ხარ დამიდექი ვაშკაცურად ბიჭო ვაიმე ა მომისმი ახალი სპორტის სახეობა შემორტყმარუა ხო იცი დამიდექი ძმაო მოიცა ის სახე შემორტყვაზე ამბო დამარტყას პირველი მი გამქცევი კი არვა დაიწყე ლევან მოდი დაუდგე სამბო და პირველი შემდამარტყი ჯიმი მაგარი გამოწევა ვიცი მე შინია ბიჭო შე ბოთეშე მოდი ზამიკო პირველი შემდამარტყი ამალე პირველი და პირველი ხალხმა მანდილი ხო ჩავაგდო არ გინდა მანდილი შენზია ბზოლა მოდი ძმაო მიდი ბიჭო მიდი ლევან ორი და უჰ ცოცხალია კაცო სუნთქავს ეს დაუთქვა ხელი დედა ნინო უი ხალკი
მაშასაც ვიფასო მეგობრებო, დღეს ჩემი შოუს სტუმრები იყო ყველაზე ძლიერი ქართველი კაცი, ჰალკი და ყველაზე ძლიერი ქართველი გოგონა ნინო ძელაშვილი. ჯიმი, გაიტანეთ, ახლა გაიტანეთ მეგობრებო, გაიტანეთ, ოპა.